თანამშრომლები იამზე გვათუა და ლიკა კოპალეიშვილი კულტურის სამინისტროში ათობით წლის განმავლობაში ნაყოფიერი საქმიანობისთვის ღირსების ორდენით დაჯილდოვდნენ. საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით იამზე გვათუასა და ლიკა კოპალეიშვილს ღირსების ორდენი კულტურის მინისტრმა ნიკოლოზ რურუამ გადასცა. ჩვენი სახელმწიფო საჯარო სტრუქტურის სწორედ ასეთი უჩინარი გმირები არის ხალხი, ვინც შეადგენს ქერქნას, ძალას, ამა თუ იმ სახელმწიფო უწყების კარგი, სწორი, ეფექტური ფუნქციონირებისა. ამიტომ მილოცავ ქალბატონ იანძეს და ქალბატონ ლიკას ამას და მინდა ყველამ იცოდეს, რომ კარგი შრომა, წესიერი შრომა, უანგარო შრომა ყოველთვის დაფასდება. სიამოვნოა, სასიხარულოა და არ იცი ცოტა ეს ოღონდ მე არ ვფიქრობ, რომ მე გამორჩეული ვარ და განსაკუთრებით ყოველგვარი თავდამბობის გარეშე, იმიტომ რომ აი ამ მუშაობის პროცესში უამრავ ღირსეულ ადამიანთან მქონდა თანამშრომლობა წარსულშიც, ეხლაც ვფიქრობ, რომ ასე იქნება მომავალშიც და რა ვიცი, ალბათ ყველასთვის სასიხარულოა. გახარებული ვარ და ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის. აი ეხლა ამ წუთს გავიგე და რაღაცა დაბნეულიც ვარ, გახარებული და ძალიან მადლიერი.